სიგნი ავთანდილისა ფატმანთანა. მიუწერა წავიკითხე შენი წიგნი ჩემი ქება. შენ მომასწარ თვარა შენგან მე უფრო მჭირს ცეცხლთა დება. შენცა გინდა მეცა მინდა გაუწყვეტლად შენი ხლება. შეყრა არის პირიანი ორთავია რადგან ნება. ფატმანისა ვერ გიამბობ მოემატარა სიამე. მიუწერა ყმარის რაც საუშენო მან ცხემლი ვლამე. აწვიქმნები თავის წინა აქამპოვებ მარტო სამე. მომისწრაფე შეყრა შენი რა შეღამდეს მოდი ხამე. მას ხამითვე საწეველი რა მიართვეს წიგნი ყმასა. შეღამდა და წაცავიდა სხვა ემთხვია მონაგზასა. ამას ხამე ნუ მოხვალო ვერ ამპოვებ შენთვის მზასა. მას ეწყინა არ დაბრუნდა თქვა თუ გავსო ეგერ ასა. წეული აღარ დაბრუნდა კვლავ ზევე უკუწევითა. ფატმანსის წყენით შევიდა ავთანდილ მარტო ხევითა. დიაცა წყენაში ატყო ნახა შესვითა შევითა. ვერ დაიჩინა შიშითა და მისი თავე თნევითა. ერთგან დასხდეს და დაიწყეს კოცნა ლაღობა წყლიანი. შემოდგა კარსა ყმავინმე კეკლუცი ტანნაკვთიანი. შემოვლო ახლოს შემოჰყვა მონა ხრმალდარაკიანი. დაკრთა რანა ხავთანდილ გავსო თუ გზა აკლდიანი. ფატმან რანახა შეშინდა ძრწის და მიეცა ძრწოლასა. მან გაკვირვებით უჭრიტა მათსა ლაღობა წოლასა. უთხრა არ გიშლი დიაცო ფერთა მიდა მოკრთოლასა. გამითენდების განანებ მაგამ მოყმისა ყოლასა. გამკიცხე ბოზო დიაცო და დამდევ გასათხეველად. მაგრა სნობ ხვალე პასუხსა მაგა საქმისა მზღვეველად. ვარ შენთა შვილთა შენითა კბილითა დამაჭნეველად. დავშალო წერთა ფუმიყავ ხელიღავ რბოდე მეველად. ესე თქვა და კაცმან წერთა მოიზიდნა გალნა კარნი. ფატმან შექმნა თავსა ცემა ღაწნი ესხნეს ნახო კარნი. ცხრემთა მისთა მონადენთა წყაროსებრნი ისმნეს წყარნი. თქვა დამქოლეთ მოდი თქვითა მომადექით მომაკარნი. მოთქვამს მოვკალ ჰაიქმარი ამოვწყვიდენ წვრილნი შვილნი. იავარ ვყავ საქონელი უსახოლნი თვალნი თლილნი. გავეყარე საყვარელთა ვა გამზრდელნი ვა გაზრდილნი. ბოლო დვექმენ საფსა ჩემსა სიტყვანია ჩემი წბილნი. ამას ყველა სავთანდილ ისმენდა გაცფუნვებული. უბრძანა რა გჭირს რა სიტყვი რასთვის ხარ აგრევებული. რას დაგექადა იგი ყმა რა ნახა შენგან კლებული. დადუმდი მითხარ ვინ იყო ანუ რა საქმე დრებული. დიაც მან უთხრა ჰელომო ხელი ვარ ცხემთა დენითა. ნუ რას ნუმკითხავ ამბავსა ვერც არას გითხრობენითა. დავხო ცენ შვილნი ხელითა მითვარ აღარას ლხენითა. თავი მოვიკალ უთმინოთ სიყვარულითა შენითა. ესე გვარიდია მიხვთეს სიტყვამც დარსა ენამეცსა. ხვაშიადის ვერ მომალავსა უჭკუოსა შმაქსა რეცსა. ვაგლახითა მეწივენით გეტყვი ყოლსა ჩემ სამჭრეცსა. მკურნალმანცა ვერა ჰკურნოს თავის სისხა სისხლის მხრეცსა. ორი საგან ერთი ქმენით ამისმეცსა ნურას ლამით. მოვითაკლავი მაკაცსა წადი მოკალმალვით ღამით. მე და სრულად სახლი ჩემი დახოცასა დაგხსენ ამით. მოხვალ გითხრობ ყველა კაცსა მე ვითავარ ცრემთა ლამით. თვარა ღამითვე ტვირთები შენი წაიღე ვირითა. დააგდე ჩემი მიდამო სრულად მიკრიფე მირითა. ვეჭრო მე ჩემთა ცოდვათა შენც აგავსონ ჭირითა.
თუ დარბას მივაი გიხმა შვილთა დამაჭნევს პირითა რა ესეს მავთან დილს ლახსა ბუნებას იარსა ადგა და ლახტი აიღო რა ტულფარა მე მხნე არსა ამა საქმის სავერცნობა თქვა ჩემი სიძუნწე არსა ნუ ეჭ სულდგმულ საქვეყანად თუ ვითმე მისებრი არსა ფატმანს უთხრა კაცი მომეც მასწავლელად წინამძღვარად გზა სამართლად წამიყვანოს თვარა მეშვლედ მინდა არად იმა კაცსა ვერავ ხედავ მეომრად და ჩემად დარად რაც საუყო მოგახსენებ მომიცადე იყავ წყნარად მას მისცა მონადიაც მან წინამძღვრად წაცამყვანელად კვლავე მიხივლა ვინადგან ცეცხლი ცხელია წნელად თუ მოვითაკლა იგიყმა ჩემად გული სამფხანელად ბეჭედი ჩემი აცვია მას ქვედრებ მოსატანელად ავთან დილ გავლო ქალაქი მით უებროთა ტანითა ზღვის პირსა სახლი ნაგები დგა ქვითა წითელ მწვანითა ქვეშეთკე სრითა ტურფითა კვლა ზედათ ბანის ბანითა დიდროვანითა ტურფითა მრავლითა თანის თანითა მუნ მიჰყავს პირმზე ავთან დილ მას მისა წინამძღომელსა ხმადაბლად კადრებს ისია სრამისი ეძებ რომელსა უჩვენებს ეტყვის ხედაო ბანსა ზედაქვემ დგომელსა იქ იწევს ძილად იცოდი ანუ ქვეხ პოვებ მჯდომელსა კარსა წინა დარაჯანი ორნი უწნეს მას გლახმასა ხმა გავითა გაეპარა დააგდებდეს ვირე ხმასა თვითო ხელი ყელსა მიჰყო მუნვე მისსა სულთა ხდასა თავი თავსა შეუტაკა გაურია ტვინით მასა იგი ხმას საწოლს მარტო წვა გურითა ჩავრიანითა ხელს ისხლიანი ავთან დილ შედგა ტანითა ჯანითა ვერ ხაესრა იდუმალ მოკლა თუ ვერცავცანითა ხელი მოჰკიდა მიწასა დაასკნა დაკლა თანითა ჭვრეტელთა მზედა მებრძოლთა მხეცი დავითა ზარია ბეჭდი თურთ თითი მოკვეთა ქვესკნელთ მიწასა გარია ზღვათაკე სარკმლით გათყორცა ზღვისა ქვიშათა დარია მისთვის არცა სად სამარე არცა სათხარად ბარია ხმა მათისა და ხოცისა არ გაისმა არსი დარა წამოვიდა ვარდი ტკბილი რასამცავით გაემწარა ესე მიკვირს სისხლი მისი ასრე ვითა მოიპარა რომელ პირველ წამოევლო გზა იგივე წაიარა რა ფატმანისა შევიდა ლომი მზე მოყმე წყლიანი უბრძანა მოვკალ მან ყმამან თხევეღარნახოს მზიანი თვით მონაშენი მოწმად მყავს ფიციაფიცე ღმრთიანი აჰა თითი და ბეჭედი და თანამაქვს სისხლიანი აც მითხარ თუ რას სიტყოდი რას გაშმაგდი ისრე რეტად რას გექადა ისი კაცი მე სწრაფების მეტის მეტად ფატმან ფერხთა მოეხვია არაღის ვარ პირსა ჭვეტად გამიმრთელდა გული წყლული ახლა დავჯე ცეცხლთა შრეტად მე და უსენი შვილი თურთ აწ ახლად დავიბადენით ლომო ქებანი შენ ნიმცა ჩვენ ვითავადიადენით ვინადგან სისხლთა იმისთა დაღვრასა და ექადენით თავიდგან გითხრობ ყველასა თქვენ სმენად დაემსადენით